აქტიური საათი ამუშავდა. პროექტი, რომელიც სკოლებში მალე დაინერგება, აქტიურ ფაზაში შედის. დღეს სემინარი უტარდებათ იმ მასწავლებლებსა და სპორტის მუშაკებს, რომლებიც ახალგაზრდებს სპორტულ აქტივობებს შეასწავლიან. ბოლნისში ორდღიანი ტრენინგის მიმდინარეობით მხარის გუბერნატორი დაინტერესდა. პაატა ხიზანაშვილმა სკოლებში დანერგილ სიახლეზე და ფიზიკური აღზრდის მნიშვნელობაზე ისაუბრა. საჭიროა, რომ ეს იყოს რაღაც მუდმივი მოქმედი სკოლასავი და რაც მთავარია, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, თუკი ჩვენ შესაბამის მეთოდურ მითითებებს, მეთოდურ მასალებს მივაწვდით, ვიდეო გაკვეთილებს შევიმუშავებთ და აი ასე დავეხმარებით ჩვენ მომავალ თაობას და მათ აღზრდელ პედაგოგებს დავეხმარებით იმაში, რომ ისინი იყვნენ მოტივირებულები, ზუსტად იცოდნენ ის ამოცანა, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას და რაც მთავარია, ეს ჩვენი მომავალი თაობა აღზარდონ როგორც ჰარმონიული სამშობლოზე შეყვარებული ბავშვები. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და სპორტის უწყების ერთობლივი პროექტი ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებასა და ნებისმიერი მოსწავლისთვის სპორტულ პოტენციალში ხელშეწყობას გულისხმობს. სხვადასხვა სახის აქტიური და წამახალისებელი სპორტული აქტივობებით მოსწავლეები კვირაში ორჯერ დამატებით სპორტულ მიმდინარეობებს შეისწავლიან. პედაგოგები კი ამაში დამატებით ანაზღაურებას მიიღებენ. პროგრამა საპილოტია და ჯერ მხოლოდ 20 სკოლაში მიმდინარეობს. წარმატების შემთხვევაში ახალი სასწავლო წლიდან პროექტი ბოლნისის მუნიციპალიტეტის მსგავსად საქართველოს მასშტაბით განხორციელდება.